და მოკლედ დღეს როგორც ყოველთვის როგორც ვაკეთებ ხოლმე ესე წავიკითხავ თითო აბზაცს და გავარჩევ ესე იგი არ ვიცი სამწუხაროდ თუ ზაბედნიერად იცით რა ძალიან მოკლე არ გამოდის ხოლმე ეს როდესაც სახარების გარჩევის დღეს არც ისეთი მოკლე თავია ესე იგი იოანეს სახარების პირველი თავი იწყება ასე ყველასთვის ნაცნობად დასაწყისში იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი ის დასაწყისიდან იყო ღმერთთან და მოდი ჯერ აი ეს მნიშვნელოვანესი მომენტი განვიხილოთ მოდით დავიწყოთ სიტყვის განხილვიდან რა არის სიტყვა შორს არ წავიდეთ და რადგან ჩემი ასე ვთქვათ ამოცანა არის ისეთი რომ მე პრიმიტიულ ყოფით ენაზე ავხსნა ხოლმე აი ესეთი სიღრმისეული და ძალიან საინტერესო რაღაცები ესე იგი სიტყვა არის ასე ვთქვათ ისეთი რამ რაც მიმდინარეობს ადამიანისგან ხომ ასეა ხო ანუ ცალკე არსებული სიტყვა ადამიანის გარეშე არსებული სიტყვა ჩვენ ფაქტიურად არსად არასოდეს არ გვხვდება ჩვენ სულ რომ წავიდეთ რაღაც ძალიან წარსულში იქაც ჩვენ სიტყვას ვერ ვნახავთ ადამიანის გარეშე ანუ ადამიანიდან წარმოიქმნება სიტყვა ესე იგი ჩვენ შეგვიძლია რომ განვიხილოთ ესე რომ დასაწყისში იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი ეს არის ადამიანი რომელიც სიტყვით ანუ სიტყვა უკვე არის რაღაც განხორციელებული რაღაცა ხო სიტყვა არის უკვე ასე ვთქვათ ფორმა წელს ადიდებული მდინარე ჩადგა მერე კვლავ ადიდდა მერე კვლავ ჩადგა მერე კვლავ ადიდდა და ასე 12 ჯერ გაიმეორა ახალი წლის დადგომამდე წელს მდინარემ 30 ძროხა წაიღო აქედან 17 მეწველი 9 ბერწი და 7 შინაბერა წელს მდინარემ ჩამოიტანა 111 ხისმორი აქედან 45 დამპალი მაგრამ საშეშად ვარგისი 25 ჯანსაღი მაგრამ საფიცრეთ ვარგისი ადამიანებმა წყლიდან ამოათრიეს და სახლში წაათრიეს დანარჩენი 44 მორის ბედი დღემდე უცნობია. წელს მდინარეში დაიჭირეს 90,525 თევზი, ამათგან 56,807 ქვირითიანი, დანარჩენები მამრები ან ბერწები აღმოჩნდნენ, მაგრამ არავის შეუმოწმებია. წელს მდინარის ადიდების პერიოდში ჯაჭვის ხიდზე ფეხი დადგა 30,017 მოხუცმა. 45,568 ბავშვმა, 34,800 ქალმა და ძალიან ცოტა კაცმა, რადგან კაცები ხიდზე გადასვლას ქალაჩუნობად თვლიან. წელს მდინარის ჩადგომის პერიოდში რამდენმა ქალმა, ბავშვმა, კაცმა, მოხუცმა, უცხოელმა ან ჰომოსექსუალმა გაიარა ხიდზე, არავის შეუმოწმებია და არავინ დაინტერესებულა და არც არავის აინტერესებდა, რადგან როცა წყალი ჩამდგარია, როგორც ამ ქალაქში ამბობენ, ჩამდგარი წყალი რას დაგვახშობს ადამიანებს? ადამიანებს თუ არ ეშინიათ, არც არაფერს არ ითვლიან, მით უფრო ფეხებს ხიდზე. წელს მდინარესთან დაჭრეს 1001 ადამიანი, არც მეტი, არც ნაკლები. ამაზე ქალაქის ერთ-ერთმა მაცხოვრებელმა იხუმრა, 1001 რაია, 1001 ღამეა სიმონ და გაიცინა. სხვებმაც გაიცინეს. დაჭრების ჯამური რაოდენობიდან ქალების ან გოგოების მიზეზით განხორციელდა 360 დაჭრა. მიზეზი გაურკვეველია. ვალის არ დაბრუნების მიზეზით განხორციელდა 420 დაჭრა. კაი ბიჭობაში ჩაჭრის მიზეზით განხორციელდა 660 დაჭრა. რითაც დაჭრების ოდენობამ სტატისტიკის მონაცემებს საგრძნობლად გადააჭარბა. წელს მდინარესთან გარდაიცვალა 100 ადამიანი, დაიღუპა 115, ამასთან 2 მათგანი უშუალოდ ხიდზე მოკვდა, ხოლო 11 ხიდის თავში, ზოგი მარჯვნივ, ზოგი მარცხნივ. წელს მდინარესთან დაიბადა 15 ბავშვი, ამასთან 14 უკანონო, 1 კანონიერი ბავშვი უშუალოდ ხიდზე დაიბადა და თურმე როცა იტირა მდინარეს გადაახედეს, ესე იგი მისი ცრემლი შიგ მდინარეში ჩავარდა.
მდინარესთან და ხიდზე წელს ჯამურად მოიტაცეს 770 ქალიშვილი, რომელთაგან 123 მაშინვე უკან დააბრუნეს, რადგან ქალიშვილები არ აღმოჩნდნენ. დანარჩენები დაიტოვეს და დღემდე ყვანან. წლის განმავლობაში ხიდზე გადაიარა უთალავმა ვირთხამ, თაგვმა. ამათგან შესაძლოა წრუწუნაც ყოფილიყო, რადგან მრავალი უდაოდ შიგ მდინარეში ჩავარდებოდა. ვაი, მათი ბედი რავს თქვი. ყველაფერი ბედნიერებაც და უბედურებაც და უღიმღამობაც მთელი წლის განმავლობაში ნახა მდინარემ, ხიდმა, ხოლო ნანახის ჯამი ძმურად სანახევროდ გაიყვეს მზემ და მთვარემ. ბუნებრივია. ქალაქის ამბები ამით არ სრულდება, თუმცა მდინარესაც სჭირდება დასვენება და ხიდსაც. დავასვენოთ. ახლა კი სმენელთა დაჟინებული თხოვნით გთავაზობთ მუსიკალურ ჰანგს. Un wenn die Rust an arischen Schmecha La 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 Un wenn die Rust eingelacht wie a Kotte La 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 Und wenn du bist viel wie ein Indianer, bist da viele Galizianer, sag ich, das hat mich nie. Bei mir bist du schön, bei mir hast du recht, bei mir bist du schönste auf der Welt. Bei mir bist du Gift, bei mir hast du ich, bei mir bist du Teile von Geld. Wie Schiene ihr lachen und schon gewohnt in mich und für sie alle, was geht leben, hoff ich nur dich. Bei mir bist du schön, bei mir hast du recht, bei mir bist du schönste auf der Welt. Ba-da-da-da-dam, ba-da-dam, ba-da-da-dam, ba-da-da-dam, ba-da-da-dam. Ba-da-da-dam, ba-da-dam, ba-da-da-dam, ba-da-da-dam, ba-da-da-dam. Ba-da-da-da-da-dam, ba-da-da-da-dam, ba-dam-pam-padam. Ba-da-da-da-da-da-dam, ba-da-da-da-dam, padam-pam-padam. Ba-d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 am, ba-da-da-da-dam-pam-pam. Ba-da-da-dam, ba-da-da-da-da-da-dam, ba-da-da-da-dam-pam-pam. Ba-da-da-dam, ba-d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 a. Bei mir bist du schön, bei mir hast du recht, bei mir bist du schönste auf der Welt. Bei mir bist du Gift, bei mir hast du ich, bei mir bist du Teile von Geld. ჯერ სიტყვაში გამოუმჟღავნებელი იყოს, ხო? აზრი, მაგრამ სიტყვა არის უკვე რომელიც ფორმა არის. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია რომ ასე გავიგოთ ეს დასაწყისი, რომ დასაწყისში იყოს სიტყვა, ანუ როგორც ადამიანი, ისე იგი დასაწყისში იყო ადამიანი და ის იყო ღმერთთან და ის იყო ღმერთი. ის დასაწყისიდან იყო ღმერთთან. ანუ ეს სიტყვა არის ადამიანი, სწორედაც რომ, იმიტომ რომ სიტყვა ადამიანის გარეშე არ არსებობს. სიტყვა ჩაკეტილი სივრცის შიში. აი ეს არის ზუსტი განმარტება იმისა, რაც მე მჭირს. მაგრამ ეგრე იოლად რო იყოს საქმე. არა, ეს არ არის ფობია. ეს არ არის ფობია, ეს არის განაჩენი. განაჩენი რომ მთელი ცხოვრება დახურულ სივრცეში ვერ გაჩერდები. ანუ ან გაჩერდები. ან გაჩერდები და ნახევარ ცხოვრებას დატოვებ იქ.
და იქიდან გამოდიხარ ნირშეცვლილი, ფერშეცვლილი, სახეშეცვლილი. და თან უყურებ ადამიანს, რომელიც იგივე სივრცეში თავისუფლად დააბიჯებს, ან დგას და ისიც გიყურებს, გათვალიერებს. როგორც ხეთს, როგორც ცხოველს ზოოპარკში. რამდენჯერ მივარდნილ უცხო ადამიანთან. შეიძლება ჩაგეხუტოთ მეთქი, ჩავხუტები ვარ და თვალები მაგრად მომიმუწავს. მეტროში არ ვარ ბავშვობის მერე ნამყოფი. არა, ვარ, ერთხელ ვარ. ვარ, ბარსელონაში ვიყავი. მწვანე ლაინის გაჩერება პარალელზე ჩავედი და პასეო დე გრაციაზე ამოვედი. მეტროში შიში არა, მაგრამ საკუთარი თავით გაოცება მახსოვს. ეს ხელები მაგრად ჰქონდა ჩაბღუჯული რკინის სახელებზე. ვიღაც გოგო იდგა მესიჯს წერდა, ამოთ ესე არაბულად. ვიღაც ბიჭი მღეროდა, მოკლედ სიცოცხლე ჩქეფდა, სიცოცხლე მიწისქვეშეთში და მე მეშინოდა იმის, რომ არაფრის არ მეშინოდა. აი ეს გავდა ნერვიულობას, ოღონდ სტრესის გარეშე. დაუღეჭავი ლუკმა მეჩხერ კბილებში რომ გაგეპარება. დახურული სივრცის შიში. გაიძახიან ტელევიზორში ეს ფსიქოლოგები, ფსიქიატრები, ექიმები. ვინ აღარ არის ამ თემის გაფეტიშებაში ჩართული? გავიგე, წამალის გავიგე, თერაპიაც გავიგე. მაგრამ მე მაინც მეშინია. აი ლიფტის კარი რომ იკეთება, ასე მგონია კუბოს სახურავი გადმოაფარეს და აი ამ ელექტრომოწყობილობით მივქრი პირდაპირ ჯოჯოხეთის კუპრში. არაფერი არ მიხარია ლიფტის კარის გაღებაზე მეტად, არაფერი არ მიხარია. აი ვიღაცას ხო ხარია წარმატება, ვიღაცას ხარია ბავშვის შეძენა, ვიღაცას მანქანის შეძენა მე ლიფტის კარის გაღება. მე არასოდეს შევდივარ დახურულ სივრცეში, ისე თუ თან ხატი არ მოქვს. ესე მაგრად ჩავბღუჯავ ხოლმე და ვაჭერ ღილაკს. აი როლინგი ხო ჩაგვიცავს ყველას ბავშვობაში, ხო? ჩაგვიცავს. სანამ განიერი ღრმულიდან ვიწროსკენ მიხრის, თავი კიდე არ აუშავს, კიდე ხო, მაგრამ აი მე ეჭედები და გეხმარება დედა, ბებია. მე ყვირილი გინდა და სახე დაკაწული უსმად გამოხყოფ ხოლმე თავს. აი ეგ გავს დაბადებას. მართლა ეგ არის დაბადება. ყოველ როლინგის ჩაცმაზე თავიდან ვიბადებოდი. და ყოველ როლინგის დანახვისას სარეცხის თოგზე ვგრძნობდი რომ აი ეს ჯოჯოხეთი მემელოდა. ცხადია არ მიყვარს როლინგები, ცხადია. ახლაც ისე არ ჩავიცვალ გვერდზე თუ ვინმე არ მიდგას ვაი და თავი გამეჭედოს. ვიღაც აუცილებლად უნდა იდიგეს ჩემს გვერდით რომ ეს როლინგი დაკაჩოს. კლაუსტროფობია. აი ჩაკეტილი სივრცე. არა, იქიდან გამოხდება შეგიძლია ეს თითქოს შენ გექვემდებარება, თითქოს ადვილია, მაგრამ არა, ვერ. ხო, მე ცაში ახედვისაც მეშინოდა. ვერაფრით წარმომედგინა რომ აი იქ თვითმფრინავში ისხდნენ ადამიანები და სადღაც მიფრინავდნენ და ვლოცულობდი რომ დროზე ჩასულიყვნენ დანიშნულების ადგილას. ხო და ერთ დღესაც მირეკავს ჩემი და. და მეუბნება შენი ნახვა მინდაო. სამსახურში ისედაც საქმეები თავზე მაყრია, მაინც იმ დღეს ყავა გადავისყი პერანგზე და ესე დავდივარ ოფისში ზებრასავით. მირეკავს ჩემი და შენი ნახვა მინდაო, მოგლეთ ჩვენ სამსახურთან იქვე პატარა კაფეა. გემრიელ ფუნქციას აკეთებენ დარიჩინით. რა უნდა მიქნა? ჩავედი, შევხვდი ჩემ დას, შევედით ამ კაფეში და უცბად მიცხადებს. აი, დაახლოებით ისე გოგოებს ხელს რომ თხოვენ, დაახლოებით მაგ ტონალობაში. 4 დღეში ბარსელონაში მივფრინავ. ბილეთები უკვე ვიყიდეო. აი ეს სტრესი, შიში, ფობიები ყველაფერი ერთად შემოფრინდა ჩემს გონებაში და ასაფრენ ბილიგზე ერთად დასხდნენ. ხელი გამიოფლიან და დაუბუჟდი. შიშის სწამი მახსენდება ახლას დარიჩინის პუნქტუშაზე. არ ვიცი მაშინ ჩემი დის უფრო შემეშინდა თუ აი ცხოვრების პერსპექტივის უფრენო ცხოვრება რომ ქვია. სხვადასხვა ამბობენ ერთი იტალიელი მომღერალი იტანჯება ამ მთელი ცხოვრება. წამოვედი სახლში. წამოვედი და დავწექი და შიში გადავიფარე. გამეღვიზა გიჟივით.
დავტირდი. არა, იმიტომ კი არ ვტიროდი, რომ ფრენის მეშინოდა, არა? არა, აი ამ ფობიისგან ასე რომ ვიყავი დატანჯული, აი მაგის გამო ვტიროდი, მეორე ღამესაც გამეღვიძა ორჯერ. აი ესე გიჟივით. და ბრაუდი, ცრემლები პირში მიგუბდებოდა. ჩემმა მეზობელმა და ამერიკა, შენ რა იყო, რამე ხო არ გჭირს. რას ვეთყოდი? ვერაფერი ვერ ვუთხარ. შემსხვა. მე ხომ ბავშვობიდან იმას მიჩიჩინებდნენ, შენ ბიჭი ხარ, შენ არაფერს არ უნდა შეგეშინდეს, როგორ შეიძლება რამის შეგეშინდეს? სირცხვილია და მეშინია სირცხვლისაც. და საერთოდ ყველასი და ყველაფრის მეშინია, სირცხვლის მეშინია, ტკივილის მეშინია, ფრენის მეშინია, სიფტილის მეშინია. მესამე დღეს წავედი ფსიქოლოგთან. 2 დღით ადრე ჩავეწერე და მივედი. ვარ რომის ქუჩაზე, აი ესე ფსიქოლოგთან. ფსიქოლოგის ესე ნახევრად დაწვენილ სავარძელზე, ეს სავარძელი გაწვეთილია აქ-აქ, ეთყობა, ბევრი ჩემნაირი გამოუჯამრთელები აქვს საათობით ჯდომას. ტრაკის დებისგან რაღაც ადგილები ამოჭმულია, მოკლედ ძივარ ამ სავარძელზე ნახევრად წამოწოლილი და ეს ფსიქოლოგი მეკითხება, აქ რას აკეთებ? ყველაფერი ერთად წარმომიდგა თავში ეს ჩემი და ეს ბორტგამცილებლები, ჩემი დის მეგობარი, ეს დახურული სივრცე უკვე ყვირილი მინდა. მე წარმოვიდგინე ეს პატარა დახურული აერო სივრცე, დაფეთებული მგზავრები, ეს პატარა ფანჯრები და ნუში სტოლა, პატარა შენობები. დავიტანჯე. აპატიეთ რა. აპატიეთ. ეს იმ ფსიქოლოგს ვეუბნებ. აპატიეთ რა. ფსიქოლოგი მეუბნება. ნუ გეშინია. აი ხო უკვე აქედანაც გაქცევამი. ნიშნავია აი ეს მტანჯავდეს, ვიდრე ეს მტანჯავდეს, ამაში და ფულს ვიხდიდე. არა, მე არ ვარ ძუნწი. მაგრამ მოკლედ ფსიქოლოგი მეუბნება, წარმოვიდგინე რომ იქ ხარო. ქალბატონო, მე ვთხარი 3 დღეა მაგის მეტი არაფერი არ წარმომიდგენია. არაო, დახუჭე თვალები წარმოვიდგინეო, კარგი ხუჭავ თვალებს. უკვე წარმოსახვით შევდივარ აეროპორტში, წარმოსახვით მეშინია ჩემი დის, წარმოსახვით მეშინია ფრენის, უკვე ყვირილი მინდა. კარგიო, მოეშვიოს ფსიქოლოგი მეუბნება. მოეშვიო. კარგია, დავშვიდიო ფსიქოლოგი მომეთქი. აი ეს ფსიქოლოგი გადადის თავის ბავშვობის ტრამვების მოყოლაზე. და მეც ვუდუნდები. 3 საათი ვიყავი იქ. 3 საათი, აქედან 2 საათი და 45 წუთი ის ქალი თავის ბავშვობის ტრამვებს მიყვებოდა. 15 წუთი ჩემთვისაც მოიცალა. მოვდივარ იქიდან იმ აზრს შეგვებული, რომ მე მაინც ჩავჯდები იქ. და ესე აი ამ აზრს შეგვებული სახლში შემოვედი, ჩავალაგე ბარგი და ღერზე ვეწები. და ვეპტირი. იმიტომ რომ ცრემლის უკანასკნელი წვეთიც გამორწურე ჩემი ორგანიზმიდან, აი იქ, რომის ქუჩაზე. და აი! დადგაის დღეც! როდესაც სიკვდილთან ერთად ჩავჯდები თვითმფრინავში და ავიჭრები ლამაზ ზღაპარში. აი იქამდე თუ ჩავედი. დავკოცნი ბარსელონას ზაფრანისფერ მიწას. ილიდან მუცელი მტკივა თავი მიბჟუის. ჩემადამ გამომიარა ტაქსით. მე უკვე წავიკითხე მგზავრობის წინა ლოცვები, უკვე ჩამოვჯექი გამგზავრებამდე, უკვე დავემშვიდობე ჩემს ოთახს, პატარა საწერ მაგიდას დავემშვიდობე და სხვათა შორის ჩემი მომავალი შვილებისთვის განკუთვნილ ჩარჩოებსაც კი შევხედე. ჩავსვედით მანქანაში და მივედით აეროპორტში. საჩქაროდ გამოვართვი ჩემს დას ბილეტები, საჩქაროდ ჩავაბარე ბარგი, აი აქ პატარა წელის შანთაც მიკეთია. ამ ჩანთაში პასპორტი მიდევს, ხატები და შოკოლადი. შოკოლადი დედა ჩემმა გამომატანა, იცით რატომ? გული რომ წამივიდეს, პირში რომ ჩავიყარო, რომ შაქარმა ზევით აიწიოს. ესე ვზივარ, გასასვლელ კართან ვზივარ. უკან არ ვიხედები. იქ ჩემი დედა თავის მეგობარი კისკისებენ. მერე უკვე თავ ჩაის.
სხვადასხვა ორი დღის წინ ერთმა ჯაზმენმა თქვა, თქვენ თვითმფრინავის მაინც შეგეშინდებათ და მაინც ასე რომ დალიეთ ვისკი იქნებ ნაკლებად შეგეშინდეთ, აი სასწრაფოდ დგები და გავრბივარ სუპერმარკეტში და ვისკის მოზრდილ ბოთლს ყიდულობ. აი ამ დროს იღება კარი. ცხადდება ჩასხდომა. ხალხი მიდის ამ თვითმფრინავისკენ და მეც მივდივარ მკვდარი. წამლებით და სასმლით ხელში. მეორე ხელში ხატი მივდივარ, შევდივარ ამ თვითმფრინავში და ჩემი დის გვერდით ვჭდები. ხსნი ვისკის ბოთლს სასწრაფოდ და ვსვავ. უკვე აღარ მაინტერესებს. ვსვავ და ეს ცხელი სითხე ხორხში გადამდის. მაისურზეც მეწვეთება. მე ამ ვისკის ბოთლს მალავ ვინმე რომ არ დამინახოს. ყურსასმენებში უსმენ Turkish Airlines-ის პრომოს ვიდეოს. შენ გაიხარე ჯაზმენო კაცო. ყველაფერი ოდნავ უკეთ არის. ოდნავ, მაგრამ უკეთ. დაიძრა. მოიცა, ეხლა კარები დაკეტეს უკვე. მე ეხლა ცოტა ხანში მოვკვდები, მაგრამ ჯერ ცოცხალი ვარ. არა, რამდენად ცოცხალი ვარ, არ ვიცი, მაგრამ ხომ ცოცხალი ვარ. დაიძრა და სიჩქარეს უმატა თვითმფრინავმა. 1 2 3 7 8 9 10 11 12 13 ეს ჩემ მეგობარია ოდრი. 14 15 16 17 18 19 20 27, 28, 29, 30, 31, 32, 33, 34, 35, 36 და მოწყდა გავარვარებულ ბილიქს მოწყდა აი ამ ხელა თვითმფრინავი და ბორბლები შეიკეცა როგორც ჭიტმა ფეხები. ჩემი სხეული ამჩადა. იმ წამიდან ჩემი წინა ცხოვრება და ნაგროვები წოდებული ყველაფერი მიწაზე დავტოვე. ყველაფერი. ბანჯიდან ვუყურებ ჩემს ქალაქს და პროსპექტის ზეთხედით ვტკბები. მე ვიღებ ვისკის ბოთლს, პატარა თავსახურში ვასხავ და ვსვამ მშვიდობით შენობებო, მშვიდობით სახლებო, მშვიდობით კაფეებო, მშვიდობით ანტენებო, მშვიდობით ჩემო შეყვარებულო, მშვიდობით ჩემი შეყვარებულის დედა, მშვიდობით ფობიებო. თავი დაგაღწიეთ. და აი ასე ვარ ღრუბლებში აჭრილი ეს ბამბის ღრუბლებში ზემოთ ჩანს. და აი როგორიცი გოგლი მოხს რომ ამოაფუებ. აი ზუსტად ისე პროცესმენებში საოცრად ღერი სიკალი. სიკლის წინ სრულიად უცნობი სიმღერები ჩავწერე. ისე თქვენ თუ მოგისმენიათ რას მოусმენთ სიკლის წინ. კოჯაკ შესანიშნავი არჩევანია გონებაში სიტყვებს თარგმნ ჯერ უნდა დავკმინდე რომ მივხვდე რომ ცოცხალი როგორ მივხვდები მე ხო ვიქ ნამყოფი არ ვარ იქ ყველაფერი უცხოა კიდევ 5 საათი არ უნდა შემეშინდეს უკვეთავ ჩაის და თვალით ვეძებ ცარიელ ადგილებს სამეულზე წამოწოლა მინდა და იმიტომ რომ დაღამ 5 საათი გამოჩნდა ვიყურები ფანჯრიდან და ვხედავ ნაძვის ხესავით აღდგენილებულ იდეალურად დაპროექტებულ ქალაქს და აი ეს ოთხკუთხედები ჩემი გონების ხვეულებია საიდანაც შიში გაქრა და ოცნებას დაუთმო ადგილი მაგრამ ოცნებებმა არ იციან როგორ მოიქცნენ რაკნან იმიტომ რომ არ იციან როგორ მოიქცნენ და შიშისგან ამოღრუნულ ადგილებს ეფარებიან Action. אני מאוד מצטערת, אני לא הבנתי כלום, יש לי הרבה סידורים, אני חייבת ללכת. Happy birthday to
best to me. ესე იგი, ვაგრძელებ იოანეს სახარების გარჩევას ყოფით ენაზე და დღეს ძალიან საინტერესო თავი არის. უშვეულოვანესი თავი, ეს არის პირველი თავი. და მოკლედ დღეს ესე წავიკითხავ თვითონაც Someday ჩემი სული ამიტომ სადღაც 1 საათი შეიძლება რომ დამჭირდეს ამისთვის, ამიტომ წინასწარ გეუბნებით, რომ ვისაც მაგალითად არ გავთვალისწინებთ რომ 1 საათი გამოვიდა. ამისთვის წინასწარ გავთვალისწინებთ, სამწუხაროდ ვერ ვახერხებ რომ ეს მოკლედ დაიწყება საათში ჩავიდიო. ვარსკვლავს ვენა სურვილები აგვიხდება გამოჩნდება სისარტყელა და გაქრება ჩემი სედა שתשוב לעיר, תמצא את הבחור ותמסור לו שהסופגניות עם הקינמון, אני לא הזמנתי. בסדר. עכשיו זה הזמן להחזיר את סבא של אבא שלי הביתה. წრემლიანი ეგ თვალები მიცქერს როგორც ალმასები საიდუმლოს მალავს გული სამდე ადის ჩემი სული